გამარჯობათ დეიდა. გამარჯობა. როგორ ბრძანდეები? როგორ არ მინერვია. ხვარ მექებება უნდა შრომას თავი შევწირე შვილო. 50 წელიწადი სულ სოფლის მეურნეობაში თოხზე, ბარზე. ნაცდა და მერე ცხვარმა მერჩოლა. ეს ფეხი მომტეხა. 4 წელიწადი ასე ვაგდივარ საცოდავად და მოვლენი რო არ მყავდეს და ან არ მასწმენდო, ან არ მასწმენდო, მკვდარი ვიქნები რა გადამარჩენდა, მაგრამ ადგილობრივი ხელისუფლებიდან ვინმე მიცის თქვენი მდგომარეობა, რომ ასეთ პირობებში ყველა მიცის, ყველა მიცის, აბა არა. და რა, არაფერი არ დაგეხმარნენ? რა დაგვეხმარენ, დახმარება თუ იქნა მე ვერც ვერსა მივდივარ და ვერც ვერსა ამბავს გებულობთ, აი ისე როგორ არა. დაუხმარებლად აბა, სხვაზე თუ იქნა, ჩემზედაც იქნება. ჩემზე გაჭირვებული არავინ არ არის. პრეზიდენტს ისედაც თავისი რთული საქმეა გახდა და მე ვეღარავის ვერ ვაწუხებ მაგდენად კი არა დეპუტატსაც ვერ შევატყობინე ჩვენს და ჩემი მდგომარეობა. გარეთკენ ვემზადებოდი, იქნებ გავჩოცე და დავჯე ეზოში. ჩვენ მოგეხმაროთ? არა შვილო, მე მოხმარებით ვერა, ჩემით ვერ გევედი. მოხმარებით უარესი მომივა. აი, რამდენად აი ფეხი დამიმოკლდა, აი. რომ ერთდროულად მარილივით ვძლები და ასეთ მდგომარეობაში ვიმყოფები, ჩემს ეს გართულებული საქმე არავის არა. მე მიცემული ვარ ფოსვასთან. აქ რანაირად ედინი ძისთაფერი.